მოგცავთ ახალ წელს, სრულიად საქართველო. ეხა მე ვიმყოფები ქალაქ თელავში, ერეკლე მეორის სატახტო ქალაქში, ერეკლე მეორის მუზეუმთან და ერეკლე მეორის ბურჯთან. საიდანაც ჩვენ ვაპირებთ ქალაქ თელავს მიულოცოთ ახალი წელი და სრულიად საქართველოს, რა თქმა უნდა. გილოცავ თელაველებო, ქართველებო, ახალ წელს ღმერთმა მრავალს დაგასრულოთ. ბედნიერებას, ჯანმრთელობას და წარმატებას გისურვებთ. 2019 წელი ყველაზე მაგარი ყოფილიყოს ქართველებისთვის და სრულიად მსოფლიოსთვის. აი ახლა კი მე უკვე უახლოვდები ფეირვერკს, საიდანაც თელავს და რა თქმა უნდა სრულიად საქართველოს უნდა მიულოცოთ ჩვენი დიდებული ფეირვერკით ახალი წელი. აი ახლა უკვე ჩვენ მოვამზადეთ საახალწლო ფეირვერკი, ახლა ჯერ არაფერი არ ჩანს, მაგრამ ცოტა ხანში თელავს გავანათეთ. აი უკვე დავიწყეთ ჩვენი საახალწლო ფეირვერკის მომზადება და ცოტა ხანში თელავი განათდება. ლავუ, როგორ შეგვიძლია ეს ფეირვერკი შენ გეძღვნება, ლავუ? მაგრამ მიყვარ. დაიწები. არ გამიდე. ოხ, შემიდეთა. ოხ, დუსი შული. მაგრაც უნდათ. ოხ. აბუ გილოცავ ახალ წელს მრავალს და ეს არის. ყველაფერს ძალიან მაგარს გისურვებ და ეს წელი ყოფილიყო შენთვის ყველაზე მაგარი და რაც გვინდა და როგორც გვინდა ყველაფერი ესე ყოფილიყო. გესმოდა ფეირვერკების ხმა?
აი ყველა ფეირვერკი შენ მოგიწვენი, შენ თავს ფიცავ რა. ზან მაგრამ იყო. გენაცვალე, ბაბო, გენაცვალე. ზან მაგრამ იყო და კიდე ერთხელ გიგოს. აი ყველა ფეირვერკი შენ მოგიწვენი რა. ეს იყო მინიმუმი. ეს იყო მინიმუმი, რაც შეიძლება შენთვის მომეწონა. გენაცვალე, ჩემი ბაბულიკა. აბა დროებით ბაბუ. აი, იყო ბავშვი. აი, მაგარი. დაი, წელი შენი იყო. აი, ეს კი საახალწლო ჯგუფი ვართ. ვის სრულიად თელავს და საქართველოს მიულოცეთ. ახალი წელი. დაი. რულები წამოვიღეთ, ბატონ რულები. წამოვიღეთ რულები. ალა, ალა, მაგის განებე თავი, კაცო. განებე, ყველაფერს განებე თავი. მა რულები არ დაგჭეს. აღარ არის, აკაცო. არა, ეს არის მრავალს. მამა იმრავლეთ და იხარეთ. გაიხარეთ. აგოს დროებით გენაცვალე. აბა კიდე ერთხელ გილოცოთ, მრავალსა ეს არის. აი ხა გავაცილეთ ის ახალწლო ჯგუფი. ვიც თელთელავს და სრულიად საქართველოს ერთად მიულოცეთ ახალი წელი, ახალი 2014 წელი.